Babamda dedi paket ettim. Bayi sarıkı var ama içeri. Oyunlar yok telefonu. Davay, bir dakika. Macam, macam, macam. Oğuz mine. Davay, diyor. Go. Ayıp için. Cigar ikar geliyor. Sanatçı kilo. Çay et. Usmine Georgi. Go. Mogeba. Go. Paket mogebule. Samanda 10 kilogram. Valeri Gorgadze kato Gogosashvili. Chaje kiradabla. Kadam. Go. Давай, Кио, амоди. Ай, бичи. Мари. Саджеб сата гавайцало тука. Саджеб сата гавайцало. Амо на тени. До. Хаджа кайя. Лети го. Акханде моди салта, шелин жена го моди фантасо. Halangi. Halangi. Where'd he go? Elio! Sarola. Bogeba. Where? Dirmela Shuli. Go! Aya! Zeta Gio! Zeta Gio! Aya! Let's go! Go! გამარჯვებულია ხე. ორკილაძე. მაგარა დაუჭა. დავაი. დავაი ლუკა დაცოს უნდა. იცებო ნელ-ნელა ისევ ახლოს მიდიხართ მაგიდასთან და მაგიდას მოცილდით და ძალიან. გადმოსხერწმინები. ცოტა გადადით იქით ბიჭებო, ზურგითაზე ხართ საჯოთან. ელემენტარული ეთიკაა ექსპორტული. აი ეგეთი ჩართვალო. შენია, შენი ეგა. აი ეგრე. გენაცვალე. გადაუღ არ დაიწყო რა ძებო. იჭებო ვერაფერს ვერ ხედავ პირადად. აიცა ძებო. აჰა, დაიწყო. შენია ლუკა. იდი ლუკა. ლუკა უნდა მოუგო. აი გე ლუკა. გო. აი ბიჭი. აჰა. იდი ლუკა. ერთი შეიძლება შეიძლება ედი ლუკა მაჯა კარგად შენია ლუკა ლუკა შენია კარგად ლუკა გემოგეული დიგარი გამარჯობა აი ლუკა ადის ხალხი Ingilia, chat, chat. Chashi, go. Go. Ocha.
სამაზდაათი კილოგრამი, კატო გოგოსაშვილი, ნაზარე დვალი. კატო. კატო, მოდი მე მგონი მოგებახარ. სამაზდაათი. იგო. ვალი, საგო, საგო, შენია. ლუკა, შენია, ლუკა. საგო, მიდი, საგო. დავაი, ლუკა. აეგრე ლუკა მარტივი. ფენგო ნაცრიშვილი, დავით დარჩაშვილი. ასა გაგძლებთ და მოსე ჩაჯექი, მოსე ჩაჯექი მოსე. ბიჭებო, ძალიან გვეფარებით რა, მოცილდით აქეთ მაგიდან, სხვა მხრიდან გადაიღეთ. ბიჭებო, სხვა მხრიდან გადაიღეთ. 80 კილო მოგებულები, გებუად და დიდელაკი. სმენა გიორგი. უსმინე გიო. გიო. ე ბიჭო, მაგრამ რა იქნება? რა იქნება? გიო, თითა ფერაფოდო ფერაფოს. მაჯა, მაჯა მოითხოვე გიორგი. წავიდა თუ გო. გიო უყურე მათ, გიო. წავიდა. გიო. გიო. გიო, მიდი გიო. მიდი გიო. აიგრე. შემოგეულობი. ჩავედა გიო. მარტივად გიორგი. ნიკო, დაელოჯი, დაელოჯი, ბიჭო. ნიკა, დაელოჯი. იო, იდა, იდა ზემოდან წადო. ნიკა, დაელოჯი, ნიკა. დაელოჯი. ზურგი გიორგი. ნიკა, დაელოჯი. დავაი, გიო. დაელოჯი, დაელოჯი. გენასვალე, შემოგევალე. საკაშვილი ლევანი, გიორგი დიღმელაშვილი, 1-3 დია. საკაშვილი ლევანი, გიორგი დიღმელაშვილი, ბიჭებო, მეორე წრეზე თანაგუნდელები მაქსიმალურად დაგაცნეთ, მეორე წრეზე უკვე შესაძლებელია ასე რომ სტანდარტებით მივყვეთ. ძალიან გხოვს, სამძულო მოედანს მოცილდით. გადავიდიოთ, რაც შეიძლება უკან, ბიჭებო, უიყურებთ, ოსტასო გადაიწიეთ, ოსტან არჩენ ხალხო. არა, კაი, მიდი, დასხედით მაგიდაზე არ არის პრობლემა. გიორგი ქვია იმას, რა ჩვენი ვიცი. აგვარია? დიღმელაშვილი. ეს საგანე ჯორი. გიორგი წინდა. მიდი, დიღმელ. გადაიწიეთ, ბიჭებო. იო, ხელი გადაჭო. ბიჭებო, გადაიწიეთ, გეხეთ, გადაიწიეთ. მიდი, გიო. შენია, გიო. უკა, აიგრე, გენაცვალე. შემოგევლო გულში, გიო. გარიტავს და ლომი ხარ, გიო, ლომი. შენია გიო. ჩაერთ რა. მობილიზება გიო კაი. ფალანგი. გარძე. გაბრაზდი გიორგი. აი და გიო. აი გი. გაბრაზდი გიო. დავაი. მაჯა, მაჯა, მასასწორებელი. კაი. ვიტი გიო. დავაი მაჯა სტორი. წავიდა ბიჭო. აი. შენია გიორგი. ზიერად. აი. მაჯა. აი, დიდი გიო. დიდი გიო. გიო. ოჩა გიო. Let's go. Ajo,
Бачо мартиват. Бачо мартиват. Кашакашвили марцхенаши გამოდის. Дато Кашакашвили марцхенаши გამოდის. Бачо миди. Ბიჭებო, ცოტა ხარ, ასე რომ მალმალე გიდო. არი დაუჭირე. ალექსანდრე შარვა, გიორგი ოხია, აგებულების სია. მოიგეთ? მოიგო. სამო. სამო ციგარი. ბაჩო შენია, ბაჩო. ბაჩო შეაყენე კარგად ხელი. Ай саму. Ву! Иди, бачо. Бачо, шения, бачо. Бачо, шемартებით. Ай саму. Шения. Дабгები შეჭის. Ай ციე. მოსა გაიწიეს. Давай, давай, саму, види. Види, види. Бачо, შეუყენე კარგად ხილი. გადავიწიო, კი შეიძლება გადავიწიო უკან რა, უკან გადადე ბიჭო რა. ბაჭო შენია, ბაჭო. დაატრიალე კარგად ბაჭო. დაატრიალე ბაჭო. ახლოს, ახლოს ხარი. მიდი ბაჭო. ბაჭო შენია, ბაჭო. ბაჭო დაკაჩე კარგად. ბაჭო შენია, ბაჭო. გვარი ნახე. ბაჭო დაკაჩე კარგად. დაკაჩე კარგად და მაჯა. ამუ დავალ მიდი სტარზე. ძელი არ დაღალო ძან. უ! ბაჭო ფალანგი ჩამოდი. ბაჭო შენ ეხლა ხარ ახალგაზრდა მე. ძალიან უხსი ბაჭო. ბაჭო ახლოს მიდი შეიკარი კარგად. შეიკარი ბაჭო. ბაჭო მაჯა არ გახსნა ბაჭო. მაჯა საქსიზა. ბაჭო მაჯა საქსიზა. მიდი ბაჭო. მაჯა საქსიზა. აი ამა. Let's go. ბაჭო. სუპერ. სამწუხაროა.
Бачу, бачу хелзе у. Хел дайчиле каргат бачу. Бачо, гадмос хе каргат. Бачо, шения, бачо. Давай. Go! ვიჭებო, ვინც იღებ ყველა დავიციოს დაბლა, არა უნარუკეთ დერზე რომ უკულები. იკა, შეკარი ხელი. აია, აია, იგო. სპიტიანებს შორის გამოდა. რაი. Go! Alexandre Sharva, Georgi Kochia, აგებულების სია. Go. Bicho. Ardas. Aja, aja, sora bele. Aja. Aya, aja. Bacho usmine ka. Davai, bacho. Aya. Aya. Go. Давай, бачо. Го! Шен генацвале, бачо. Чвени ломи.